Შარიგების პოლიტიკაზე ოპოზიციის ისტერიკა გრძელდება. ბიძინა ივანიშვილის განცხადებამ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის სახე კიდევ ერთხელ გამოავლინა. ოპოზიცია სიცრუით ცდილობს საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. ქართულოსური შერიგების ნაცვლად გამოჩნდა, რომ ნაციონალური მოძრაობის ინტერესში ომია. სოფო ბერიძე გაგვაცნობს დეტალებს. მართული პარტია საკუთარი ოპონენტებისგან ბიძინა ივანიშვილის განცხადების ციტირებას ითხოვს იმის დაასტურად, რომ თითქოს ივანიშვილმა რუსეთისთვის ბოდიშის მოხდის საჭიროებაზე ისაუბრა. ბუნებრივი ასეთ ციტირებას ხელისუფლების ოპონენტებისგან ვერ ვისმენთ, სამაგეროდ ვისმენთ ბიძინა ივანიშვილის განცხადებით მანიპულირებას. ხელისუფლების ოპონენტები ახლა ცდილობენ ამტკიცონ, რომ ივანიშვილმა რეალურად რუსი ოკუპანტებისთვის ბოდიშის მოხდის საჭიროებაზე ისაუბრა, რადგან მათი არგუმენტით 2008 წელს საქართველოს ომი ქონდა რუსეთთან და არა ეთნიკურად ოსებთან. როდესაც თურმე ჩვენ დაგვიბომბია ცხინვალი, თურმე ჩვენ დაგვიწყია ომი და რუსეთის მოქმედებები თურმე ამით გამართლებულა. ეს არის, აბა ეთნიკური ოსი გაშვაშია, ჩვენ ოსებს ვებრძოდით თუ რუსებს ვებრძოდით? ჩვენ ქართველებს მოსახდელი ბოდიში არ ყავს. ბოდიში უნდა მოიხადოს რუსეთმა ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციისთვის, იმ 200 წლიანი ტრობისთვის და ასობით ათასი ქართველის მოკვლისთვის. არ შეიძლება შერიგება დაიწყოს საკუთარი ჯარის თუ საკუთარი ხალხის ან ქვეყნის დამცირებით. აი ყურეთ, როცა ამბობენ, რომ ნიურნბერგის ტრიბუნალი უნდა მოუწყო ნაციონალურ მოძრაობას. ნიურნბერგის ტრიბუნალი იყო სამხედრო დანაშაულების ტრიბუნალი. და ფაქტობრივად დაადანაშაულა ხელისუფლება კატონოსნებამ და ბიძინა ივანიშვილმა სამხედრო დანაშაულებში. გამოდის, რომ ჩვენი ჯარისკაცების ასრულებდნენ დანაშაულებრივ ბრძანებებს. ოპოზიციის არგუმენტები ბუნებრივია მიუღებელია მართველი პარტიისთვის, მათ შორის იმიტომაც, რომ 2008 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ ხელი მოაწერა ევროსაბჭოს რეზოლუციას ნაციონალური მოძრაობა დაეთანხმა ტალიავინის კომისიის დასკვნას. ოპოზიციის მხრიდან ივანიშვილის განცხადებით მანიპულირება ახლა ქართულ ოცნებას ერთადერთ რამეს ეუბნება. მართველი პარტია ამბობს, რომ კარგად გამოჩნდა, რომ ხელისუფლების ოპონენტების ინტერესში არ შედის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მშვიდობიანი გზა და ზოგადად ქვეყანა შიმშვიდობა. ყველამ კარგად ვნახეთ, რომ ამოგვიჯეს კონტექსტიდან ერთი სიტყვა და დაიწყეს აი ამ სიტყვით ეს ბინძურის სპეკულაციები. არა და საქმე არის ძალიან მარტივა. ჩვენი გაცხადებული პოლიტიკა არის სამშვიდობო პოლიტიკა. და 2012 წლიდან დღემდე ხედავთ, როგორი პოლიტიკით მიდის და ხედავთ აი ამ პოლიტიკის შედეგად, როგორი ეკონომიკური მდგომარეობა და სადარი ეკონომიკური მაჩვენებლებით ჩვენი ქვეყანა. ამას ყველანი კარგად ხედავთ, არა მარტო ქვეყნის შიგნით, არამედ დამირწმუნეთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ქვეყნის გარეთ, მსოფლიო ბანკიდან დაწყებული ევროატლანტიკური საბჭოთი დამთავრებული, ყველა მიმართულებით აბსოლუტურად. ხოლო რაც შეეხება მშვიდობას, აი აქ არის ორი გზა და აი ამ უბინძურეს სპეკულაციას და კამპანიასთან ერთად ყველაზე მთავარი და სკანდალური რაც მოხდა, ზუსტად ის რაშიც ვამხელთ ამდენი წელი ამათ, თვით ლუსტრაცია მოახდინეს კოლექტურმა ნაცნობზრობა თავისთავით, რომ ისინი არიან პირდაპირ მოწოდებული და პირდაპირ აი ესე ვთქვათ შეპყრობილი ომის მანით. ამდენი წლის განმავლობაში ტყუილების ტირაჟირები და სპეკულაციით არის კოლექტიური ნაცმოძრაობა დაკავებული. ეხლა სიმართლეს რატო ითქოთა? ნებისმიერი კონფლიქტის მოგვარების ორად ორი გზა არსებობს. ერთი არის ომის გზა და მეორე არის მშვიდობის გზა, შერიგების გზა, ურთიერთპარტიების გზა. ჩვენ კატეგორიულად ვამბობთ, რომ ვიმიჯნებით ომის გზას. ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებით, ისინი ბათუმშელს ამბობდნენ, რომ ქვეყნის გროვა არის ოკუპირებული ტერიტორიებიო და ეხლა მოდი ამ ჯერ ამ ნათქომზე მოიხადონ ბოდიში. ბოდიში მოიხადონ იმასთან დაკავშირებით, რომ რა გააკეთეს აგვისტოს ომის დასაწყისში, მანამდე პერიოდში აგვისტოს ორის მიმდინარეობისას და მეორე საერთოდ ხმა დაძრან ღალატთან დაკავშირებით. პირდაპირ ნიშნულობით მოღალატეები არიან ეს ადამიანები, რომლებიც ომს იწყებენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ჩვენს ქვეყანაში. თქვენ თუ გახსოვთ ერთი წინადადება მაინც რადიკალური ოპოზიციის მხრიდან ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით მშვიდობიანი გზით. ერთი წინადადებით თუ გამოსულა. არასოდეს. აი ეს არის ზუსტად არგუმენტი იმისა, როდესაც ბიძინა ივანიშვილის განცხადებაზე, რომ ჩვენ შერიგების პროცესისკენ უნდა წავიდეთ, კრუნჩხვებში ჩავარდა ოპოზიცია. რატომ? იმიტომ რომ შეიძლება რეალურად დადგეს ეს საკითხი ჩვენი ქვეყნის წინაშე და ეს ჩვენი სანუყვარი ოცნება, რომ ტერიტორიული მთლიანობა მშვიდობიანად აღვადგინოთ, დღის ეს რიგში გაჩნდეს. და ამიტომ აუწიათ წნევა და ამიტომ ჩავარდნენ კრუნჩხვებში ოპოზიციის წარმომადგენლები. მშვიდობა, შერიგება, ბოდიში, სიყვარული, ეს ის სიტყვებია,
რომლის გაგონებაზე აკანკალებს NGO-ს და რადიკალურ ოპოზიციას, რატო? იმიტომ რომ მათი სიტყვებია სიძულვილი, ლანძღვა, ომი. Ამ ტკივნეულ საკითხზე პოლიტიკური დებატებისას მართველი პარტია ხაზგასმით ამბობს, რომ საქართველო რუსეთისთვის მკვლელებისა და მწამებლებისთვის ბოდიშის მოხდას არაპირებს. ქართული ოცნების პოზიციაა, რომ ვინც მონანიებისა და შერიგების იდეას უპირისპირდება, ის შეგნებულად ეწინააღმდეგება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენას, რაც ქართული ოცნებისთვის ეროვნული ინტერესების ღალატია.